ჩვენ შიგნით რო შევიდეთ, ჩვენ იმ ორი თუ რაღაც პუნქტს როყედით, ხო? იმას ვერ გავყედით. ნუ გამოსასვლელში ყიდულობს ამ ყურებს ხალხი. ხო და ჩვენ შეცვლას აზრი არ აქვს იქ, მაგრამ ხალხს უნდა მივატოვოთ და ესა. თუ რამე შეუძლია ჩვენ მთავრობას, ხო? თუ ჩვენი მომხრეები ხართ ჩვენ, ხო? რაღაცა გაგვიკეთონ წესიერად. ჩვენ არ დაგვაჯინონ აქ მოგვცენ ნორმალური პენსიები, ჩვენ დავიდებით სახლში. მოგვეჭირს იმდოზე ვარ ჩვენ აქ. ერთი პურტყიდი ამდენის მერე პური არ გამიყიდია 50 პური არ გამიყიდია ყველა და ვისაც არ მოკნეთ და იწოდეთ ერთი 500 ლარი ჯარმა მომევიდა 1000 სტაილისა გადასახლე მანეთი გადაიხადე ჩეკი გადაიხადე ჩეკი გულიზა მიყვართ იქან არავინ არ გადავ არ გადავწევიებო მის სამიყვანა იქანე კორსანტიამ და გადავაღწევია ორი ლარი სასა ორი ლარი სასა რა გეჩეპირო ჩვენ არსად არ მივდივართ კორსანტიამ ამიტომ გული არ გაიხარო დაიგეზინ კორსანტია თავის ადგილა ლარსუსტი და არ მაგადასახელი ლარ ჩეკეს პული კიდო არ ამაკარაფე როშიმან პურზე ვერაფერს ვერ გადაგიქტერო რას უნდა გაიგო უნდა გადაგიქტერო ეს არ მაგადასახელი გადასახელი არ მაგა ნორმალური ცხოვრება რო იყოს ქუჩაში ვისურჩევნია შუოდ რომ არავის არ უნდა მაგრამ არა ის საშველია ჩვენ ნუკვა პური მიყვაქვს არ სულ რო არ გადაგახდევინონ მაინც ვაჭრობა თუ არ იქნება და რად გინდა სახში სტადიო რო გითხრან იგივეა ბარო ვერ გეტყვი